ჟურნალისტი კონფლიქტის ზონაში. Холод გასულ წელს საომარი მოქმედებებისა და მასობრივი არეულობის გაშუქებისას სოფლიოში 19 ჟურნალისტი დაიღუპა. Სამხედრო კორესპონდენტები საკუთარ სიცოცხლეს ხშირად რისკის ქვეშ აყენებენ იმისთვის, რომ ადამიანებმა გაიგონ თუ რა ხდება სინამდვილეში მათ გარშემო. Როგორც წესი, კონფლიქტის ზონაში გამგზავრებამდე სამხედრო კორესპონდენტი სპეციალურ წვრთნას გადის. Გამოცდილი ჟურნალისტები კოლეგებს ამ წესების დაცვას ურჩევენ. Მოიპოვოს დეტალური ინფორმაცია ქვეყანაზე, იქ არსებულ სიტუაციაზე, წესებსა და ტრადიციებზე. გამზადოს საჭირო დოკუმენტები, ნივთები, აღჭურვილობა, მედიკამენტები და ფული. Მზად იყოს ცენზურისთვის კონფლიქტში ჩართული ორივე მხარისგან. Იყოს მშვიდი, გაწონასწორებული და ობიექტური. Არ შეიცვალოს სამხედრო ფორმა ან მკვეთრი ფერის ტანსაცმელი. Არასდროს აიღოს ხელში იარაღი. Სააგენტო როიტერის ოპერატორი დავით ჩხიკვიშვილი ავღანეთში 2001 წელს მომხდარ ტრაგიკულ მოვლენას იხსენებს. Როცა კონფლიქტის ზონაში ჩასული ჟურნალისტები საკუთარ გამოუცდელობას ემსხვერპლნენ. Იყვნენ გერმანელი ჟურნალისტები, რადიოს ჟურნალისტები თორსები და ფრანგები პატარები იყვნენ, ანუ პირველი ომი იყო მაგათთვის ალბათ და აბსოლუტურად გამოუცდელები იყვნენ. Საღამოს რომელიღაცა მეტაურმა ტანკის მეტაურმა შესთავაზა რომ სადღაც წაიყვანდა და რაღაც შეტაკება მოხდა და ყველა დაიღუპა, გადარჩემართო თარჯიმანი. While US forces were Richard Engeli წლების განმავლობაში აშუქებდა ომს ერახში, სადაც სამსახურებრივი მოვალეობების შესრულებისას 1300 ჟურნალისტი დაიღუპა. Შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან გამიმართლა. ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მეტი ჟურნალისტი სწორედ ერახში დაიღუპა. Იქ ყოფნა ძალიან საშიში იყო. Გასულ წელს სერიაში, რომელიც ჟურნალისტებისათვის ყველაზე სახიფათო ქვეყნად ითვლება, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჟურნალისტი, მარი კოლვინი დაიღუპა. დაღუპულთა შორის ოსკარზე წარდგენილი ფილმის რესტრეპოს რეჟისორი ტიმ ჰეთერინგტონიცაა. ის თავის კოლეგა სებასტიან იუნგერთან ერთად 15 თვის განმავლობაში ავღანეთში ამერიკელ სამხედროებზე დოკუმენტურ ფილმს იღებდა. კინოსურათი ეკრანზე 2010 წელს გამოჩნდა. ერთი წლის შემდეგ კი ჰეთერინგტონი ლიბიაში საომარი მოქმედებების გაშუქებას ემსხვერპლა. Როგორც კი მოხდა ეს მაშინვე, იმავე დღეს გადავწყვიტე, რომ ომის შესახებ რეპორტაჟს აღარასდროს გავაკეთებდი. ასე რომ ჩემი ცხოვრების ეს ეტაპი დასრულდა. აი აქ სურათები მაქვს. Ოთახში ორი სურათი მიგიდია ყველი ოპერატორების, ვინც დაიღუპა. ერახში დაიღუპა ეს უკრაინელი ჩემი მეგობარი. Და მეორე აქ მიგიდია კიდე ეს ჩეშნეთში სტადიონზე აფეთქებელი იყო, აქ დაიღუპა ყველი ფოტოგრაფი. Მე მითხოს არაერთხელ რომ აქ თუ მომიწევს მე კიდე ერთი სურათი საკ დაგიდება, ალბათ დავანებდი მეთქი ამ სამსახურს და სამწუხაროდ. ყველაფერს აქ ზღვარი პრინციპში. სააგენტო როიტერის ფოტოგრაფი დავით მძინარიშვილი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც გორის დაბომბვა ფირზე დააფიქსირა. ემოციები უფრო მერე გამოვლინდა, როდესაც პრესენტში მოვედით და ანუ ეს იყო ალბათ უფრო ბრაზი და ამავდროულად იმის შეგრძნება, რომ შენ არაფრის გაკეთება არ შეგიძლია. ერთადერთი რაც შეიძლება გააკეთო ამ დროს, გააკეთო შენი საქმე, გადაიღო კადრები. იმედით რომ შემდეგ როდესაც ხალხი ნახავს ამ კადრებს, შეიძლება მათი აზრი მათი დამოკიდებულება ამ კონფლიქტისათვის და შეიძლება ამან რაღაცნაირად უშუალოს კიდევაც. ომი მაინც იწება და ომი მაინც არის ხოლმე, მაგრამ ნუ ჩვენ ვთქვით, რომ გავაშუქოთ ობიექტურად, ვაჩვენოთ ხალხს ეს საშინელება და ჩვენ ნაწილი ვართ ამისი, რომ ვაჩვენოთ ხალხს რა ხდება რეალობაში. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ არც ერთი კადრი არ ღირს სიცოცხლეთ. ეს არის ყველაზე მთავარი.